Beri, სოფელი ჯიხაშკარი. ზაურ და ანატოლი ჩუხუებმა პრეზიდენტი, პრემიერ-მინისტრი და პირადი დაცვის ორი წევრი ჯიხაშკარიდან სოფელ ძველ ხიბულაში კარლო ღურცკაიას სახლში გადაიყვანეს. დაცვის წევრები ზაზა ბურჯანაძე და გოჩა კეგენაძე ჯიხაშკარში დატოვეს. მე არისოლი ბაგონი ზიადიეღო. არიანა დებუტატები ოთხი კაცი და შემინახეთ ოთხი კაცი ისი ოთხი ბრე. ჩუხუებმა. კი, ბატონო, მე ვუთხარ. აი თქვენ ჩუხუებმა გითხრეს რომ უნდა მოვიყვანოთ დეპუტატებიო, ხო? დიახ. პარლამენტარები. რამდენ კაცზე იყო? 4 კაცზე. ეგ თვითონ გითხრეს რომ 4 კაცი უნდა მოვიყვანოთ, თუ თქვენ უთხარით რომ 4 კაცზე მეტი არ შემიძლია. 4 კაცი არისო და 4 კაცს მოვიყვანოთ და. მე ვუთხარი, კი ბატონო, მოიყვანეთ და ვუთხარი და თქვენ ჩვენი შეგავხარ მე გარეთ. და რომზე ხო ხედავ რა სიახლოვე მეთქი. უთხარია იმას მას მიზეს მეთქი ბიჭო რა მეფრად. ის ორი კაცი დაგჭა, იმიტომ რომ სამი შეუთანხმდა და ოთხი მოიყვანე, ხო? და ისედაც იმანქანაში ვერ ჩაეტოვა მაშინ იმგან. ოთხი მეტყეს მე ოთხას მოიყვანო და კაი ბატონო მე ვხარი ოთხი კი არა ის. ვექსი რო ერთვა ისა მეუღები. ციხეს აი დიდი ხეროჩა სადღაც ბაგ ადგილას შეკვდა აზორ ბებონი. გავიხარდა ახლა ვიფიქრეთ რომ ბატო ზვიათა უნდა წავიყაროს თავ ვიცნობდით ახლა მაგისგან ბაკასთან ცხოვრობდით ერთი 10 დღე ჯაღრაში. და ჯაღრიდან გადმოვედით ჯოსოთ. და გადავკვეცდეთ მოვიკითხეთ. და გვეუბნება ესეთ რაღაცას რომ იმათმა თქვენ დაქტოვეს წადით ახლა თქვენ სახლებში, ჩაგაცილებთ მე სენაკამდე, აჯექით ბატარებაზე და წადით სახლებში. ესეთი შეთავაზება იყო მებორიას მხრიდან. ნუ მეუთხარი არ არსებობს, ესეთი რაღაცა გამორიცხულია, რომ წავიდე სენაკში, იმიტომ რომ ველოდები პრეზიდენტს უნდა გაუბიგზავნოს ვიღაც პიროვნება, რომ გადავიდე, ხო? მე კატეგორიული ვარი უთხარი. კარგად იყავი. დავემშვიდობე. ავტრიალდით ისე ვიმგზიდათ, მოვედით ისე ჯოსონის სახლში. ხო, იარაღებიო, ჩავაბარეთო, მეო, მე მექნებაო და თქვენ რომ წამითო რა. ეს იყო მაგის შემოთავაზო. და მერე სად ნახეთ ეს კაცი? მერე ჩვენ რომ გადაგვიყვანეს უკვე ბატონ ზვიადი უკვე გარდაცვლილი იყო. და იმ სახლში დაგხვდა ეს აზორ ბებონი. და მაშინ მოგვივიდა კალათი რა მაგ თემაზე, რომ თუ კი იცოდა სად იყო ბატონ ზვიადი, რატომ არ გადაგვიყვანა იქ და რატომ გვთავაზობდა სენაკში გაგზავნებას და სახლებში წასვლას. შევარდნაძის საგანგებო შტაბის დავალებით, ჯერ კიდევ ცოცხალ ზვიად გამსახურდიაზე 30 დეკემბერს ანატოლი ჩუხუამ და გუჯუჯი ებრალიძემ გაავრცელეს ჭორი მისი თვითმკვლელობის